მოკლემეტრაჟული ფილმები როგორც ყოველთვის, ხო? გვასოს, ხო? არსებული ჩვენი საქმე კომბინირებული, ხო? ცხელი წყლის მომარაგება. სპის პერიოდში ვართ და ამასობაში გათბობას აქტუალური გვაქვს, ხო, ამ სისტემის. მორჯოლება, იატაკის გათბობა, ორი კონტურია, იატაკის გათბობა, რადიატორები. მაგიტომაც ქვია, რადიატორები. ძალკე პირაპირი კონტროლი არის ეს შემრევი კვანძით. წყლის ფილტრაცია, მომსახურება, ხო, პერიოდულად კიდევ ჯვიზახი, ნუ გეზარებათ. და ამასობაში რომ თუ გეზარება სეზონურად, სეზონზე ერთი მომსახურება მაინც აუცილებელია, ის ფილტრი. წყალმომარაგების, ამასობაში ამ ფილტრას შევამოწმეთ ახლა და წყლის ბალანსირება საფართოებელი. და ვიზუალური მხარე, ხო, არსად არაფერი წვეთები არ უნდა ეცემოდეს და თქვენ თვითონაც დაინახავთ ამ მმართველობას დამკვეთებს გეხებათ, ხო? სამი რაღაცა სისულე თუ აღმოაჩინეთ, უპირველეს ყოვლისა ის უნდა მოგვარდეს. და არა, როცა ყოველს ხო, ქაოსურად მიდივართ და იქ აბა შოუში წყალი და წნევას მოუმატე. სიმონ იქ დირექტივებს რომ გაზავეხოთ, ხო, პროფესორი რემონტაჟეები. ასე, მუსიკებს შევავიღოთ. სტაბილიზატორს ჩავამატებთ, ვინაიდან დელისვანბადობა ახაც დაიწყო და ესეთი სახით, თუ მიკრონული ფილტრაცია, ეს არნიშნავს იმას, რომ თვითონ ყველაფერს განახორციელებს. ეს არსებული შიგ-თავს ეგეწოდებული, ხო, ბად ესეთი უნდა მოხსნა და აი, ასეთი ეგეწოდებული იოში, ხო, ყველა ქალბატონს გააჩნდება, მეგონა, სამზარეულოში. და ეს კარგად უნდა გაიწმინოს, ხო, ვინაიდან არსებული ფორები მიკრონული მაგიტომაცაა გარო, არსებული ფორები იქოლება. მით უმეტეს განსაკუთრებულად მაშინ, როცა თქვენ ამაზობაში ეს გიზარებათ ეს პროცესი და კვირაში ეჯერ მაინც უნდა გამოირიცხოს რიცხვადი ფილტრია. ქვემოთ ონკანიებს და იმ ფილტრით ირეცხება უბრალოდ, ხო, ეს არაერთჯერ მიჩვენებია. აი ნახეთ, ხო? აი აბა ონკაზე არის საუბარი, ხო? როცა პერიოდულად კვირაში ეჯერ მაინც არსებულ ეს ეგეწოდებული გამოსვლაზე თუნდაც შლანგი ონკანი და ამ შემთხვევაში სარისიმაქრა ახლოსაა და შლანგი ჩავაყოფინოთ და 5 წუთი ვადინოთ, ხო? ის არსებული ნადები უკვე ფორებში აღარ ჩაჯდება. მაგითომაც ნიშნავს რეცხვადი, მაგრამ თვითრეცხვადი არაა ფილტრი, ეს არის რეცხვადი ფილტრი. კი ბატონო, მაგრამ ამ შემთხვევაში, ხო, მინიმუმ უმეტესობას. სადექნიკი დაგჭირდებათ, ვინაიდან უნდა დაიკეტოს, გადაიკეტოს, მიმართულება უნდა ვიცოდეთ, მოხსნათ, მოიმსახუროთ, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი, ხო, ეგეწოდებული ვენტილის თავაკის манипуляციით. ხსნით, რეცხავთ და გვაქვს სუფთა წყალი. ხო, დასტური. როგორია თო? თვითონ ყველაფერს განახორციელებს ფილტრი, ეს ასე არაა, ხო? ამ შემთხვევაში სამი პირის გამორიცხვის შემდეგ, ესეთი სახის წყალი გვაქვს, ხო? ეს ქსელში, ხო? არ გიგონოთ ეს რაღაც ჭაობის წყალი, ამიტომაც არის ასეთი სახით ირეცხება. როგორც ყოველთვის, ხო? მომსახურების მიმართულება არ გავიწყდება. ესეო, არ აღავით, ესეო, კაცო, ესეო. ასეო, ისეო და სუფთა სისტემასო, ჯანსაღ სისტემასო, სუფთა სისტემაა, ხო, აი. მეორე ციკლი, გამოხდებიან იქ აფერისტები და იტყვიან ამერცში, აუ, გარეცხა და ჰაიდა, ჰუიდა, ერთ შემიძლია გითხრათ, რომ დაივიწყეთ, ხო, ეს ზღაპრები, ხო, აი. ესეთი სახით, ხო, სამი წლის სისტემა, ხო, რომელიც ჩვენ ამასობაში კორექტირება განვახორციელებთ, მაგრამ წეგა როგორც ავსახე მე, ხო? არსად არაფერი ხრელი არ აქვს, სისტემას ინტენსიურად არ ვავსებთ. მაგიტომაც გვექნება ყოველთვის ესეთი სახით, ხო, სუფთა ფილტრი. ხო, გარდა რა თქმა უნდა წყლისა. წყალმომარაგებაში აქედან მოდის ჭუჭყი ახლა. წყალგამას თუ არ გააკონტროლებს ადამიანი, იქიდან არაფერი არ გამოგვია, თორემ მიღმა, აი აქ ფილტრის მიღმა გვექნება სუფთა წყალი, მაგრამ ფილტრის წინ რას გამოგვიშვები და რა ქვიშას უშვები ღმერთმა უწყის. ხო, ამიტომ წყალგამასაც კარგი იქნებოდა რომ მიკრონული ფილტრაცია უბრალოდ მიღმა ქონდეს და არა ჩვენ ქსელში. ამიტომაც ხო კიდევ ჯერ ვიზახი, კიდევ რვავაჯი გამემეორებ, რომ არ ჭირდება ეს რაღაცა ბუმი თანამოსობაში, რეცხავთ, არ ჭირდება პატივცემულება, მაგრამ შემოწმებით რა თქმა უნდა შევამოწმოთ, ხო? ვაბრუნებთ ისე უკან პატივცემულს, ხო? ერთხელ ისე манипуляციით და მშვენიერი, ხო, გოხდა მიმართულებით ყოველგვარი ოხეში ძალების გამოყენების გარეშე და ვიღებ სიამოვნებას იმისას, რომ აი ნამდვილად არ ჭირდება სისტემას გამორეცხვა. ხო, აი რა ჭირდება კიდევ. სისტემის გამორეცხვის მიღმა ძალიან ბევრი ოფციაა. აი ამასობაში არსებულ საფართოებელსაც ახლა ვიხილავთ, ხო? ამასობაში ჩამოსვით ჯერ გავაბათილოთ. ეს მეგონი უმეტესობა დღემდე არ ვიცით, ხო? ამასობაში დაწნეთ, ხო? აი რაღაც ერთგვარამდე არის ამასობაში 1.5-2 უნდა ქონდეს აქ, ხო, არსებულ სისტემისთვის. ხო, სამი სართული გვაქვს, ამ შესაბამისობაში, ხო, უნდა დავცალოთ, დავაგდოთ, ხო, სტატიკური წნევა, ხო, და დინამიკური წნევა ამ შესაბამისობაში ჩვენთვის რა ქვია, არ გვაინტერესებს, ხო, მაგიტომაც უნდა დავაგდოთ და შევამოწმოთ საფართოებელი რა მდგომარეობაში იმყოფება. თუ კოლბა, ხო, ჭყალებში გახლეჩილია, მას არაფერი არ შევლევა, ვიდან წნევას მივიღებთ, მაგრამ ცვალებადობა გაფართოებისა არ იქნება. ვიხილავთ ახლა ამ პროცესებსაც თამიდეულად.
აი ეს დანდალი, ხო? ბალანსირება საფართოებლის, ხო, სისტემური, ამას ქვია ზუსტად, ხო? სტაბილი დაემატა, ამასობაში კაია, ხო, ალტერნატივა ყოველთვის უნდა ქონდეს. რეცოდებული რიმა ის, ხო? მის დანიშნულება ცხელეთის მომზადება არის და ამასობაში ორკორტოვანი ქვაბი, რატომაც არა, ხო? დაშავდა კონტურზე გადმორთული არის გათხოვის გათვში, ხო? წარახე წყალმარაგები ცხელი წყლის კონტურზე უფრო სწორად და გვაქვს ცხელი წყალიც, აქარე და იქინაც. ესეთი სტატუსით გვაქვს ხოლმე ყოველთვის მომსახურება, პატივცემულო საზოგადოება.